წავიკითხეთ ორი სახარება და ერთ-ერთი იყო განკუთვნილი აღმსარებელთათვის. აღმსარებელი ფართოგაგებით არის თითოეული ქრისტიანი, ესე იგი, ვინც თავისი ცხოვრების წესით, თავისი სიტყვით, რომელიც აღიარებს, რომ ის ქრისტეს ერთგულია. Და ვიწრო გაგებით კიდევ აღმსარებელი არის ადამიანი, რომელიც ქრისტეს გულისთვის ეწამა, ოღონდ ამ წამების დროს არ გარდაცვლილა. Და მე ადრეც გითხარით, მაგრამ კიდევ ერთხელ შეგახსენებ, საიდან მოდის აღმსარებელთა დასი. ჩვენ ვიცით წმინდა მოწამეთა დასი, მღვდელმთავართა, ანგელოზთა და მართალთა, ქალწულთა და ასე შემდეგ. პირველი სამი საუკუნის განმავლობაში, როდესაც ქრისტიანობა იდევნებოდა და წარმართი ადამიანი ხედავდა, რომ ვიღაცამ ისე შეიყვარა ქრისტე, რომ სიცოცხლესაც კი ურჩევნია, წარმართი, რომელიც ფიქრობდა, რომ ამ წუთისოფლის იქით აღარაფერი აღარ არსებობს, მისი ცნობიერება ინგრეოდა, როდესაც ხედავდა ქრისტიანის მოწამეობრივ აღსასრულს. და ამის შედეგად მრავალი წარმართი მოექცეოდა ხოლმე ქრისტიანობას. და იმპერატორები, რომლებიც დევნიდნენ ქრისტიანებს და აწამებდნენ და მოწამეობრივად აღესრულებოდნენ, ქრისტიანები ხედავდნენ, რომ ერთის მოკვდინებით 10 და 20 და ხშირად უფრო მეტიც რწმენაში მოდიოდა. ამიტომ რასაც ისინი აკეთებდნენ და შედეგი რაც უნდოდათ რომ მიეღო, თითქოს ქრისტიანობა გაენადგურებინათ, ხედავდნენ, რომ პირიქით კი ხდებოდა. ამიტომ და ნახეთ, წმინდა იოანე ოქროპირი როგორ ამბობს, ესე იგი, ვინმეს რომ ქრისტიანობის გავრცელება მოენდომებინაო, იმაზე უკეთეს ვერაფერს მოიფიქრებდა, რომ მისი დევნა დაეწყო. აი ხო საოცარ რაღაცას ამბობს, ერთი შეხედვით აი რომ თითქოს ალოგიკურია. თუ ქრისტიანობის გავრცელება გინდა, ქრისტიანობის დევნა როგორ უნდა დაიწყო? მაგრამ ეშმაკის მანქანებაც ამ შემთხვევაში, ღმერთის, ამ შემთხვევაში არა, ყველა შემთხვევაში ღმერთის ხელშია და იმ სიბოროტესაც ღმერთი თავის სასიკეთოთ და ადამიანთა სასიკეთოთ მომართავს ხო. იმიტომ რომ ქრისტიანები როდესაც იდევნებოდნენ, ჯერ ერთი რომ მათი ცხოვრების წესი უფრო სუფთა და სპეტაკი იყო, ვიდრე მაშინ როდესაც არ იდევნებია, იმიტომ რომ ოქრო ცეცხლში გამოიწრთობა და ქრისტიანთა ცხოვრების წესი მით უფრო სუფთა და წმინდა ხდება, რაც უფრო იდევნებ. და მეორე, მათი შემყური ადამიანები რომ წმენაში მოდიოდნენ, ამითიც ვრცელდებოდა ქრისტიანობა. და მესამე კიდე, როგორც სახარებაში უფალი ეუბნება თავის მოწაფეებს, თუ ერთ ქალაქში დაგიწყებენ დევნა, სხვა ქალაქში წადით. და ასე ქრისტიანები დადიოდნენ ქალაქითი ქალაქად და თავისი ცხოვრების წესს და თავისი აზროვნების ფორმას და ქრისტიანობას ასწავლიდნენ ადამიანებს. და ასე ვრცელდებოდა ქრისტიანობა. და ამას რო ხედავდნენ რომის იმპერატორები, მოიფიქრეს ასეთი რამ, რომ მოდი, რადგან ერთის მოწამეობით 10 და 100 წმენაში მოდის, მოდი მივიყვანოთ სიკვდილამდე და თუ მაინც არ გატყდა, მაშინ ის ცოცხალი დავტოვოთ, არ მოკლათ. იმიტომ რომ მისი სიკვდილი 100 ადამიანს მოიყვანს წმენას. და ადამიანი, რომელიც ქრისტეს გულისთვის ეწამება, არ გატყდება, მაგრამ ის ცოცხალი რჩება და ამ წამების შედეგად არ გარდაიცვლება. აი ესე ადამიანებს, ამ ადამიანთა კრებულს, ამ ადამიანთა დას ეწოდებოდა აღმსარებელთა დას. ეს ვიწრო გაგები. მაგრამ ფართო გაგები თითოეული ჩვენთაგანი, თითოეული ქრისტიანი აღმსარებელია თავისი სიტყვით, თავისი საქმით. და დღევანდელი ჩვენს მიერ მოხსენიებული უდიდესი პატრიარქი საქართველოს, ამბროსი აღმსარებელი, რომელსაც ეკლესიამ აღმსარებელი უწოდა, სწორედ იმ დას მიეკუთვნება, რომელმაც ქრისტეს გულისთვის მრავალი რამ მოითმინა და ქრისტეს გულისთვის აღიარა. აი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მისი სიტყვები, ძალიან ცნობილი,
როდესაც ის ყველას წინაშე აღიარებს, როდესაც მას დევნიან ჩემი სული, ღმერთზე კუთვნის გული საქართველოს. Და ეს ლეში კიდე თქვენთვის მომიცია, მომიგდია, საჯიჯგნად ჯალათებო. წარმოიდგინეთ, აი განწყობა ქართველი კაცის. Да, а я убрал, я фикро